დასიტყვებინებიან არქეოლოგები ტყიბულის მუნიციპალიტეტში ცუცხვათის ღვიმოვანზე, ასევე დღეს ჩვენს გადაცემაში გაიგებთ, რა ფილმები გამოისყიდა და რომელი ფილმების ახალი ვერსიების შექმნის უფლება მოიპოვა Disney 20th Century Fox-იდან. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. ცუცხვათის არქეოლოგიური აღმოჩენები, რით დასტურდება ნეანდერტალელი ადამიანების ცხოვრების კვალი და რას მიაკვლიეს არქეოლოგიური ექსპედიციის წევრებმა. ნახეთ გადაცემაში პირველამდე. ჩემი გოგო პიჩი ჩახატულინა. ქართულად ამღერებული შვეიცარიელი ქალები, რატომ გადაერქვა ფოლკლორულმა ანსამბლმა სახელი ქართულ მიწაზე, 10 ნათად მონათული მომღერალთა გუნდი, მეგრული მასტერკლასები და 5 სიმღერა, რომელიც შვეიცარიელების რეპერტუარში დაემკვიდრებს ადგილს. ნახეთ რეპორტაჟი სამეგრელოდან. ვინ არის ლონდონში მცხოვრები ქართველი გოგო, რომელმაც ფარელ უილიამსის ნაქსოვის სამგანზომილებიანი ფიგურა შექმნა, ცნობილი მომღერლისა და დიზაინერის შემოქმედებითი მეგობრობის დეტალები. ნახეთ პირველამდე. და თემა გამოგვაქვს გადაცემის სახელით Facebook გვერდზე, გიორგი მონავარდისაშვილი გაგაცნობთ ახლა. მოგესალმები ნინო, მივესალმები TV პირველის მაყურებელს. ჩემი ვალი არის რომ შეგახსენოთ, რომ დღეს არის სეზონის მთავარი პარასკევი. გავდივართ ეთერიდან და მივდივართ ჩვეულებაში და რახან იდეები გვაკლია თუ რაღაცა, გვინდა რომ თქვენ გკითხოთ, სადაპირებთ რომ გაატაროთ ჩვეულებას და მე იმედი მაქვს რომ თქვენი იდეების ნაწილს გამოვიყენებთ ვეგანინო ჩვენი საკუთარი ჩვეულების დაგეგმისთვის. სადატარებთ ჩვეულებას მოგწერეთ და ძალიან კარგი იქნება თუ უკვე ხართ ჩვეულებაში და გამოგიგზავნით თქვენი ჩვეულებიდან ფოტოებს. კარგი, აბა ვნახოთ რა ინიციატივები წამოვიდა და ჩვენ კიდე ესეთი დავრჩეთ ესეთი გამომეტყველებით, რომ ვითომ გვაკლია იდეები, ხო? იდეები ბევრია და შესაძლებლობა. ხო, მაგრამ როცა გულს უნდა, ყველაფერი შეგიძლია გააკეთო. ოღონდ იმ პირობით, რომ ჩვენ ვატარებთ ზაფხულს საქართველოში. ნაწილს მაინც. როგორ? არ მომეწონა. დიდ ნაწილს მაინც. დიდ ნაწილს მაინც, არა, მე მაგალითად მგონია, რომ მით უმეტეს წელს აუცილებლად მჭირდება ხარდაჭერა ჩვენს ტურისტულ სექტორს და ამიტომ სიამოვნებით გავაკეთებდი დიდ ვოიაჟს საქართველოს სხვა რეგიონებში, ასეც გეგმავთ, თუ ყველაფერი კარგად იქნება და შესაძლებლობების თუ შეგვიწყობს ხელს. ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის გუნდი, ორკესტრი, მომღერლები, მთელი შემოქმედებითი ჯგუფი ვერდის ფესტივალისთვის ემზადება. უკვე თბილისშია თეატრო რეჯო დი პარმას საოპერო დადგმისთვის იტალიიდან ჩამოტანილი დეკორაციებით. საფესტივალო პროგრამა 16 აგვისტოს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში სწორედ ვერდის ბალმასკარადით გაიხსნება. 23 აგვისტოს კი ბლექსი არენაზე, არენა დი ვერონას აიდა დაიდგმება. შეკვეთილში ამავე საკონცერტო სივრცეში 25 აგვისტოს ფესტივალი დაიხურება გალა კონცერტით, რომელშიც სოფიოს საოპერო ვარსკვლავები მიიღებენ მონაწილეობას. აგვისტოს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში გაიმართება ვერდის ოპერა ბალმასკარადე. ეს არის ვერდის ფესტივალის ფარგლებში, რაც ძალიან დიდი მოვლენაა ზოგადად ქართული საოპერო ხელოვნებისთვის და შევასრულებ მე ულრიკას პარტიას. ეს პარტია შესრულებული მაქვს უკვე გერმანიაში, მაგრამ საქართველოში იქნება ჩემი დებიუტი და ძალიან მიხარია რომ შევძლებ ქართული მაყურებლის წინაშე წარდგენა. ფაქტი რომ საქართველოში ტარდება ვერდის ფესტივალი და ეს არ ჩატარებულა არცად იტალიის გარდა. ეს არის ძალიან დიდი მოვლენა საქართველოს საოპერო ცხოვრებაში და რა ვიცი, მართლა დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ ხვდა ბედნიერება წილად ქართულ ხალხს,
რომ აქ ტარდება ეს შესანიშნავი ფესტივალი. ყველა მოხარულები ვართ, ველოდებით, რომ მაქსიმალურად ჩავერთოთ ჩვენი მთელი ძალებით და მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, წარმოვაჩინოთ ამ ფაქტის მნიშვნელობა იმ ჩვენი საქმით, რასაც სიმღერა ქვია. ყოველდღიური რეპეტიციები გვაქვს, დილიდან ვიწყებთ, ჩართულები ვართ აქტიურად, ფორმაში ვართ, ასე ვთქვათ, ჩვენ სცენაზე და გვიხარია ძალიან, რომ მღერით ვერდის ფესტივალზე და მღერით ბალ-მასკარადს, რომელიც არის ერთ-ერთი ალბათ საოცარი ოპერა მის შემოქმედებაში. მართლა რამ ხოლმე მიღწევა, რომ ვერდის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი არასდროს არ გაცდენია იტალიის ფარგლებს და ეს პირველი შემთხვევაა რამდენი წლის ისტორიის მქონე ფესტივალი, რომ სხვა ქვეყანაში ინაცვლებს, ეს სხვა კი საქართველოა და მართლა ძალიან დიდი პატივია ეს მუსიკალური დღესასწაულები შედგება სწორედ ჩვენს ქვეყანაში იმ მემორანდუმის თანახმად, რომელიც თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრმა დადო იტალიასთან და რომელიც ითვალისწინებს ექსკლუზიური უფლების მონიჭებას ჩვენთან ვერდის ფესტივალის ჩატარებისა. პროექტი საქართველოს კულტურის რეგიონალურ ცენტრად გადაქცევას ემსახურება და ეს არის ძალიან მისასალმებელი მართლაც. კვენტინ ტარანტინოს ახალი ფილმის ერთხელ ჰოლივუდში პრემიერას კინოთეატრმა ამირანმა უმასპინძლა გუშინდა კინოჩვენებას საგანგებოდ შეკრებილი აუდიტორია დაესწრო. მათ შორის კულტურის სფეროს წარმომადგენლები, კინომცოდნეები, მოწვეულმა სტუმრებმა წინასწარ განსაზღვრული ეტიკეტის მიხედვით ფილმში ასახული დრო გააცოცხლეს და 70-იან წლების სტილში გამოწყობილები მოვიდნენ ჩვენების წინ. ტარანტინოს ფილმი ერთხელ ჰოლივუდში პირველად მაყურებელმა ამ გაზაფხულზე კანის კინოფესტივალზე შეაფასა. 1969 წელს ლოს-ანჯელესში მომხდარ რეალურ მოვლენებს ეფუძნება ეს პროექტი, მათ შორის ამერიკელი სერიული მკვლელის ჩარლზ მენსონისა და მისი მიმდევრების დანაშაულს, რომელმაც ცნობილი რეჟისორის რომან პოლანსკის მეუღლე შეიწირა. ტარანტინოს ახალ ფილმში მთავარ როლებს ჰოლივუდის ვარსკვლავები ლეონარდო დი კაპრიო, ბრედ პიტი, ალ პაჩინო და მარგო რობი ასრულებენ. ეს პრემიერა ტარდება ერთი დღით ადრე, ვიდრე ევროპული პრემიერა და ჩვენ ვეცდებით, რომ მსგავსი ღონისძიებებით ხშირად გავავნებიროთ ქართველი კინომოყვარულები და შემდეგშიც ესე ჩავატაროთ მნიშვნელოვანი რეჟისორების და მნიშვნელოვანი ფილმების პრემიერა. ძალიან კარგად მომგზავრა ყველაფერი იმაში, ალბათ ისი მოყოლაც უნდა და იმ ფორმით, როგორც ფილმი არის გადაღებული, ზუსტად თითქოს შეესადაგება იმ ეპოქას, იმ პერიოდს და საერთოდ რაღაც ისტორიას როგორც ყვება. ჩემი აზრით ამ პერიოდში ძალიან კარგად იმოგზაურებს მაყურებელი. გამახსენა ძველი ტარანტინო, აი Pulp Fiction-ის ტარანტინო და ესეც იყო ოდა კინოს. მიძღვნა და დიდი პატივისცემა იმ კინოსამყაროს მიმართ, რომელიც ჩემი აზრით დღეს ამ არეულ სამყაროში ერთადერთი განზომილება, სადაც დრო და სივრცე შეგვიძლია შევცვალოთ. ხელოვანის კოშუს პერსონალურმა გამოფენამ სიღნაღიდან თბილისში სიმონ ჯანაშიას სახელობის ეროვნულ მუზეუმში გადმოინაცვლა ექსპოზიცია სახელწოდებით ეკო. მის მიერ შექმნილ 40-მდე კალიგრაფიულ ნამუშევარს უყრის თავს. კოშუს გამორჩეული სტილის კალიგრაფია ტრადიციულ იაპონურ ცოდნასა და თანამედროვე მიდგომებს, ასევე აღმოსავლურსა და დასავლურ კულტურებს აერთიანებს, რითაც საინტერესო ნაზავი იქნება და ნუსხავს მსოფლიო მაყურებელს. იაპონელი ხელოვანი გასულ წელსაც სტუმრობდა საქართველოს, როდესაც მონაწილეობა მიიღო ღონისძიებათა ციკლში ტოკუგავა და ოსტატები. კოშუს ნამუშევრების ხილვა დამთვალიერებელს ეროვნული მუზეუმის სივრცეში 6 სექტემბრამდე შეეძლება. თითოეული კალიგრაფია, თითოეული სიტყვა, რომელიც ასახულია კოშუს აი ამ ულამაზეს ნამუშევრებზე, ძალიან ღრმა შინაარსის მატარებელია და ღრმა ფილოსოფიური აზრია ჩადებული სამყაროს შესახებ, ადამიანების და დამოკიდებულების შესახებ. ეს გამოფენა ჩვენთვის ძალიან კარგი შესაძლებლობაა იაპონური კულტურა ქართველებისთვის ხელშესახები და საინტერესო გავხადოთ. აკემი ლუკასი ერთ-ერთი საუკეთესო თანამედროვე იაპონელი კალიგრაფია და მიხარია, რომ მისი ნამუშევრების დათვალიერება სიღნაღის შემდეგ უკვე თბილისშიც იქნება შესაძლებელი. ევროპული მხატვრობისგან განსხვავებით, კოშუს ნამუშევრები შესაძლოა უფრო მარტივი ჩანდეს, თუმცა მათში ღრმა შინაარსი და მსოფლმხედველობა დევს.
11 აგვისტოს ქალაქ ფოთში კეფალის ფესტივალი ჩატარდება. ფესტივალის მთავარი ღონისძიება გახდება საქართველოში ერთადერთი საქალაქო მასშტაბის საერთაშორისო თამაში, სახელწოდებით არგო ქვესტი. თამაში ქალაქ ფოთზეა მორგებული და არგონავტების მითი უდევს საფუძვლად. კეფალის ფესტივალის ფარგლებში გაიმართება შეჯიბრის სპორტულ თევზჭერაში, პლაჟის თამაშობებში, მარათონი, მეგრული სამზარეულოს მასტერკლასი და საზეიმო კონცერტი ელით იქ-ჩასულ სტუმრებს. ფესტივალი ფოთის ცენტრალურ პარკში, ოქროს ტბაზე და მდინარე მალთაყვის სანაპიროზე გაიმართება. პროექტის მიზანია ფოთში ტურიზმის ხელშეწყობა და საოჯახო დასვენების კულტურის დანერგვა. გერმანელი ფოტოგრაფი ენდი შვეცი საკუთარ ვებგვერდსა და Facebook-ზე აფხაზეთის ნანგრევებში გადაღებულ ფოტოებს აქვეყნებს. ფოტოგრაფმა აფხაზეთის რეგიონში პირველად 2014-ში იმოგზაურა, ხოლო წელს საგანგებო მისიით დაბრუნდა ისევ. მან საბჭოთა არქიტექტურის ნანგრევები და ლანდშაფტები მოაქცია ფოტოობიექტივში. ამ პროექტთან დაკავშირებით ენდი შვეცი Facebook-ზე წერს. იმის მიუხედავად, რომ მსგავსი სურათები ხორვატიასა და ბოსნიაში მოგზაურობისასაც ვნახე, ეს მაინც სულის შემძროლი სანახაობა, რადგან ყოველი ჩამონგრეული სახლის მიღმა იდუმალება. მე ვინარჩუნებ ობიექტურობას და ისეთივე სიამოვნებით მოგზაურობ საქართველოში, როგორც პირველად. ფოტოგრაფი ენდი შვეცი საქართველოს სხვა რეგიონებსაც ესტუმრა, წყალტუბოსაც, სადაც აფხაზეთის ომის შემდეგ ბევრი იძულებით გადაადგილებული პირი ცხოვრობს. ენდი შვეცის თქმით, მოსახლეობა ეკონომიკურად რთულ მდგომარეობაშია, მაგრამ მაინც განსაკუთრებით აღნიშნავს ჩვენს სტუმართმოყვარეობას. ბრიტანელმა მომღერალმა ჯესი ჯიმ ინსტაგრამზე საქართველოში შეკვეთილის სანაპიროზე გადაღებული ფოტო გამოაქვეყნა. რამდენიმე საათის შემდეგ კი ბლექსი არენაზე გამართული კონცერტის ფოტოებიც დაურთო. თქვენი ენერგია სრული სიგიჟეა. ეს ჩემი პირველი შოუა საქართველოში და ყველა ბილეთი გაიყიდა. ძალიან ტემპერამენტიანი, ხმაურიანი და სიყვარულით სავსენი იყავით. მადლობა. წერს მომღერალი ინსტაგრამზე. ჯესი ჯეის კონცერტი შეკვეთილში შეგახსენებთ 6 აგვისტოს გაიმართა. So I know that this is the second show ever in this venue. And the first was Black Eyed Peas, a good friend of mine. It was raining, saying you won't find a love. უცხოეთის სიახლე, რომელიც აუცილებლად აისახება ჩვენი კინოთეატრების დიდ ეკრანებზე. ახალი სტრიმინგ სერვისის Disney Plus-ისთვის რამდენიმე ცნობილი ფილმის რიმეიქს გადაიღებს. ამის შესახებ ინფორმაცია სტუდიის აღმასრულებელი დირექტორი ბობ იგერი ავრცელებს. Disney-ის მიერ 20th Century Fox-ისგან შესყიდული უფლებით განახლებული ვერსიები შეიქმნება ფილმებზე მარტო სახლში, ღამე მუზეუმში და სუსტი ბავშვის დღიურები. ამ სიახლეს Instagram-ზე ფოტო ილუსტრაციით გამოეხმაურა მაკოლეი კალკინი. ასე გამოიყურება განახლებული მარტო სახლში, წერს მსახიობი ფოტოსახწერაში. Disney-ის ახალი სტრიმინგ სერვისი ამერიკის შეერთებულ შტატებში ნოემბერში ჩაირთვება. რასპაულობს თქვენთვის ამ დროისთვის და მიიჩნევს საინტერესოდ გიორგი მონავარდისაშვილი, გავიგოთ ერთად. ესე გადავწყვიტე, რომ ძალიან ტექნოლოგიური, ესეთი მძიმე ტექნოლოგიური ამბებით არ დაგტვირთოთ და ისევ რაღაც შვებუდლების გარშემო ვიტრიალო. პირველი ამბავი შეეხება ავსტრალიის დიდ ბარიერულ რიფს და თუ თქვენ შვებუდლებას გეგმოთ სწორედ ავსტრალიაში, ძალიან საინტერესო და გაინტერესებთ წყალქვეშა სამყარო, ძალიან საინტერესო ამბავი მაქვს თქვენთვის. სკუბერი, ეს არის უბერის მიერ შემოთავაზებული პატარა კომერციული წყალქვეშა ნავი, რომელიც ნებისმიერი მსურველისთვის გაქირავდება, რა თქმა უნდა, მძღოლით და შესაძლებლობას მოგცემთ, რომ აღმოაჩინოთ ავსტრალიის დიდი ბარიერული რიფის საიდუმლოებები. შეგახსენებთ, რომ ეს რიფი არის მსოფლიოში მარჯნის რიფის სისტემის დაახლოებით 1/3 და ზოგადად მარჯნის რიფებზე თუ არ ხსმენიათ, გეტყვით იმას, რომ დედამიწაზე არსებული ჟანგბადის დაახლოებით 50% გამოიყოფა სწორედ წყალქვეშ არსებული მარჯნის რიფების მეშვეობით. შესაბამისად, მეცნიერებიც და
სხვა დაინტერესებული ჯგუფებიც ცდილობენ, რომ მაქსიმალურად დიდი დაინტერესება გამოიწვიონ საზოგადოებაში და ძალიან ბევრი დაუშვათ ტურისტული აქტივობები იგეგმება. თუმცა ტურიზმის მიზიდვიდან გამომდინარე არსებობს საშიშროება, რომ გარკვეული დაბინძურებაც მოხდება არსებული სისტემის. ეს წყალქვეშა ნავი კი, რომელზეც ახლა გიყვებით, არის სრულიად ელექტრო, იტევს 3 ადამიანს და პრაქტიკულად გარემოზე არ აქვს არანაირი ზემოქმედება. ძალიან საინტერესო ინფორმაცია არის იმათთვის, ვინც თვითონ ცურვა არ იცის ანიშინია ყვინთვის. პრაქტიკულად მისი შემქმნელები იძახიან, რომ აბსოლუტურად უსაფრთხო არის, მას შეუძლია 300 მეტრზე 300 მეტრის სიღრმეზე ჩასვლა და დაახლოებით 45 წუთის განმავლობაში თვალიერება. შეგახსენებთ, რომ ამ მარჯნის რიფების ამ სისტემაში არის წარმოუდგენელად დიდი ზღვის სამყაროს ეკოსისტემა, დაახლოებით 1600 სახეობის თევზი არის და ამდენიმე წყალმცენარე. შესაბამისად, ძალიან საინტერესო ადგილი იქნება სავარაუდოდ წელს შვებულებაში წასასვლელად. მაგიტო არ დავითანხმე ნინოს, რომ მითხრა, რომ მაინც და მაინც საქართველოშია, რავი. თუმცა ეს გითხარი ძალიან კარგად. ეს სიამოვნება საკმაოდ ძირადღირებულია. ძალიან არატრენდული ამ თემაზე გიორგი, გეტყვი გულახდილად. წინასწარ მარცხისთვის არის განცირული შენთან კამათი ამ თემაზე. იმიტომ რომ მთელი ზაფხულის განმავლობაში ნინო პრაქტიკულად ყველა გადაცემაში იმეორებს, რომ უნდა გავატაროთ ზაფხული საქართველოში და რა თქმა უნდა ყველა ხუმრობა რო იქით გადავდა, მეც ვეთანხმები ამას. მეორე ინფორმაცია არის, არ ვიცი რამდენად ბანგკოკი და ტაილანდი ზაფხულში კარგი ადგილი არის წასასვლელად, იმიტომ რომ ამ დროს ამ რეგიონში იცის ძლიერი წვიმები, თუმცა ზამთარში თუ წახვალთ ტაილანდში, კერძოდ ბანგკოკში, გაითვალისწინეთ, რომ მისი ერთ-ერთი მთავარი ტურისტული ატრაქცია, რაც არის, ეს არის მთავარი ტურისტული ქუჩა ხაოსან როუდი, რომელიც გადატვირთულია ძალიან ჭრელი არის და სუფთა აზიურ ესთეტიკაში არის გადაწყვეტილი. ძალიან ჭრელი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც მოგზაურისთვის, არის ის, რომ ძალიან ორგანულად არის განვითარებული. აქ შეხვდებით ძალიან ბევრ street food-ის ლავკა, როგორ არის? ობიექტებს. ასევე დავუშვათ მასაჟის ობიექტებს, სხვადასხვა მაღაზიებს, ხელნაკეთი ნივთების მაღაზიებს და ასე შემდეგ და თვითონ ესთეტიურადაც ძალიან ისეთი ფერადი არის და აზიისთვის დამახასიათებელი ეკლექტური ვიზუალი. ხო რაც ხო ამ ქუჩასთან დაკავშირებით გუშინ გავრცელდა ნიუსი, რომ ბანგკოკის მთავრობა მერია გეგმავს, რომ ამ ქუჩის რეკონსტრუქცია გააკეთოს და აკრძალოს უკანონო გარე ვაჭრობა. რაც საკმაოდ ესეთი საფრთხის შემცველი არის იქ არსებული რაღაცა ნამდვილი და ეს ორგანულად განვითარებული ეკოსისტემისთვის და ძალიან ნერვიულობ, რომ მას არ დაემართოს ისეთი რაღაცა, როგორც მაგალითად დაემართოს და ეს ჩემი პირადი პოზიციაა, დაემართა მაგალითად კოლმეურნეობის გამზის, რომელიც ლამაზად გაკეთდა, თუმცა ეს სახელოსნოები და ძველებური რაღაც ეს ნამდვილი ობიექტები პრაქტიკულად აღარ არსებობს და ძალიან არ მომწონს შორის ეგ ამბავი და ხაოსან როუდსაც რაღაც იგივე რო არ მოუვიდეს, შეგახსენებთ რომ რაღაც დაახლოებით მილიონი ადამიანი სტუმრობს ამ ქუჩას წლის განმავლობაში. იცი რა, ეხლა მე რო ამდენს ვაპარაკობ, რომ ვიმოგზაუროთ საქართველოში, თქო, ჩემ და სამარცხინოთ ორბელიანის მოედანზე ვერ მოვხვდი ჯერ და ვერ მოყვები ამ შეფასებებში, თორემ მე ალბათ მექნებოდა ჩემი აზრი. რადონეზე ჩვენ ვაჩვენეთ ჩვენს გადაცემაში და გქონდა ჩართვა გახსნის დღიდან, იმ კადრებში ხო არ დატოვა ესეთი შტაბეშტილება და ნუ გპირდები, რომ ხვალ უფრო კარგი მოსაზრება მექნება ამაზე, უფრო ესეთი ადეკვატური. მადლობა. ტყიბულის მუნიციპალიტეტში მდებარე ცუცხვათის მღვიმოვანი უკვე წლები არქეოლოგებისთვის საინტერესო სამუშაო ადგილს წარმოადგენს. პირველად მღვიმოვანის შესწავლა გასულ საუკუნეში საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის გეოგრაფიის ინსტიტუტის ინიციატივით დაიწყო და მას შემდეგ ამ ტერიტორიაზე
ადამიანთა ევოლუციის კვლევისთვის ბევრი საინტერესო ნიმუში აღმოჩნდა. ნეანდერტალელი ადამიანის კბილი, ქვის იარაღები თუ სხვადასხვა ცხოველის ძვლები დღეს ცუცხვათში მიმდინარე არქეოლოგიურმა სამუშაოებმა დაადასტურა, რომ მღვიმის ტერიტორიაზე ზედა პალეონტოლოგიური, იგივე ქვის ხანის გვიანი პერიოდის ნამოსახლარებით ჩანს. ჩვენი გადამღები ჯგუფი მიყვა ეროვნული მუზეუმის ექსპედიციას ნეანდერტალელთა კვლევის პროცესში და ერთად ნახოთ, მოდით ახლა ნათია ხართიშვილის რეპორტაჟი ცუცხვეთიდან, რომელიც ტყიბულის მუნიციპალიტეტს ეკუთვნის. ნეანდერტალელი ადამიანი როგორი იყო მათი ქცევა და რა შეიძლება განხდარიყო მათი გადაშენების მიზეზი. ამ კითხვებზე პასუხის გაცემად ცუცხვათის უნიკალური მღვიმოვანი ბევრ საინტერესო ინფორმაციას იძლევა. საქართველოს ეროვნული მუზეუმის საერთაშორისო არქეოლოგიური ექსპედიცია წლებია ტყიბულის მუნიციპალიტეტში მდებარე ცუცხვათის მღვიმოვანში მუშაობს და აქ 50,000 წლის წინანდელ ნეანდერტალელ ადამიანთა სამოსახლოებს იკვლევს. 1970 წლიდან დაწყებულ საექსპედიციო კვლევაძიებას ახლა ეროვნული მუზეუმის ცუცხვათის მღვიმოვანის შემსწავლელი გუნდი განაგრძობს. ეს არის ბრინჯაოს მღვიმე, სადაც 70-იან წლებში მე-20 საუკუნის მიმდინარეობდა გათხრები და ჩვენმა კოლეგებმა დაახლოებით 40 წლის წინ აღმოაჩინეს ნეანდერტალელის კბილი, რომელიც დაახლოებით მომდევნო კვლევებისას მე 50,000 წლით დაათარიღდა დაახლოებით. ამ გათხრების შედეგად ჩვენ შეგვიძლია ისევ დავადასტუროთ ქვის მასალის მოპოვებით, რომ აქ იყო შუა პალეოლითში, ან აქ ცხოვრობდა ნეანდერტალელი და ასევე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ სიახლე რაც არის ძეგლისთვის, ეს არის რომ ზედა პალეოლითური ფენებიც გვაქვს და ასევე გაითხარა ქალკოლითური პერიოდის კულტურული ფენები, ეს არის სპილენძის ქვის ხანა. ეროვნული მუზეუმის არქეოლოგები, გეოლოგები, პალეოანთროპოლები და სტუდენტთა 50-კაციანი ჯგუფი წელს მიმდინარე გათხრით სამუშაოებს ახალი შედეგით ასრულებს. მკვლევარებმა მღვიმოვანში ძეგლისთვის სრულიად ახალ ნიმუშებს მიაგნეს, რომლის მიხედვითაც ნეანდერტალელების და ჰომო საპიენსის, იგივე თანამედროვე ადამიანის გზები იკვეთება. კვლევისას ზედა პალეოლითური ხანის ფენებმაც იჩინა თავი. ქვის იარაღები, განამარხებული ცხოველების ძვლები და ბრინჯაოს მღვიმეში მოპოვებული ნეანდერტალელი ბავშვის საღეჭი კბილი უნიკალური შესაძლებლობა აღმოჩნდა იმისთვის, რომ ნეანდერტალელი ადამიანების ქცევის თავისებურებები და მათი თანამედროვე ადამიანთან სავარაუდო გადაკვეთის ნიშნები გამოეკვლიათ. ამ ორთვენახევრის განმავლობაში საკმაოდ რთული იყო მუშაობა მეტეოროლოგიური პირობებიდან გამომდინარე, ძეგლის სირთულიდან გამომდინარე, რელიეფიდან გამომდინარე, მაგრამ გაუძელით და გვაქვს საინტერესო მონაპოვრები, რომლებიც კვლევის შემდეგ უფრო ნათელს გახდის თუ რა გარემოში და როგორ ცხოვრობდნენ აქ სხვადასხვა ცოცხალი ორგანიზმები, მათ შორის ნეანდერტალელი ადამიანიც ან ზედაპალეოლითური ადამიანი. ცუცხვათის მღვიმოვანი უნიკალურია იარუსების რაოდენობითაც. საუკუნეების განმავლობაში ბუნებრივმა და კლიმატურმა ცვლილებებმა ამ ტერიტორიაზე 13 იარუსი და მღვიმე წარმოქმნა, რომელთა შესწავლაც ეტაპობრივად მიმდინარეობს. ტყის შუაგულში ჩაფლულ მღვიმეს ადგილმდებარეობიდან გამომდინარე ბევრი ტურისტიც სტუმრობს. ეს გახლავთ უნიკალური არქივი ბუნების ისტორიის. აქ არის ერთი მხრივ ინფორმაცია ადამიანზე, მის ფიზიკურ ტიპზე, მის ქცევაზე, იმდროინდელ გარემოზე და კლიმატზე. და სწორედ აქ შეიძლება ხდებოდეს შესწავლა ერთდროულად როგორც ბუნების ისტორიის, ისე ადამიანის ისტორიის. გადამეტების გარეშე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის საერთაშორისო მასშტაბის აბსოლუტურად თანამედროვე მეთოდიკით შესრულებული პროექტი, ასე რომ საქართველოს მონაწილეობს ძალიან დიდი სამეცნიერო პრობლემების კვლევაში. მეცნიერები არ დაობენ, რომ 400-450,000 წლის წინ ევროპის ტერიტორიაზე ნეანდერტალელი ადამიანები ცხოვრობდნენ. ისინი ცივ გარემოსთან იყვნენ ადაპტირებულები, გააჩნდათ კვების მრავალფეროვანი რაციონი და ნადირობაშიც იყვნენ დახელოვნებულები. მათი თქმით, ცუცხვათში აღმოჩენილი ბავშვის სარძავე კბილი კიდევ მრავალ დაფარულ ინფორმაციას ახდის ფარდას. ნეანდერტალელი ადამიანი ეს არის თანამედროვე ადამიანის, ანუ ჰომო საპიენსის დობილი ჯგუფი, ანუ sister group. ნეანდერტალელები და თანამედროვე ადამიანების ზოგადგილას თანაცხოვრობდნენ კიდევაც და გვაქვს ჩვენ მათი შეჯვარების ესე იგი კვალიც. და ნეანდერტალელები საკმაოდ მნიშვნელოვანი ადამიანები ადამიანის ევოლუციის კვლევაში და მათი გადაშენების საკითხები ჯერ კიდევ ამოუცნობია და ჩვენი ცუცხვათის არქეოლოგიური კვლევები დაგვეხმარება, რომ რამდენიმე დიდ კითხვის ნიშანს ვეცადოთ პასუხი გავცეთ. ფართომასშტაბიანი სამუშაოების მიუხედავად ბოლო წლებამდე მღვიმოვანის უდიდესი ნაწილი შეუსწავლელი იყო. ახლა სინჯების სპეციალურ ლაბორატორიებშია გადაგზავნილი. შედეგებს ექსპედიცია საზოგადოებას კვლევის დასრულებისთანავე გააცნობს.
რას იწერებოდნენ ძველი ქართული გაზეთები, ქართული ჩაის ჯიშებზე და ასევე როგორ მოიხსენიებ, რა შემთხვევაში იხმარებოდა სიტყვა გარუჯული 19 საუკუნის საქართველოში. არ გამოგრჩეთ, ცოტას ვიხალისებთ, გავერთობით და ჩვენს ისტორიასაც გავეცნობით ერთად რეკლამის შემდეგ TV პირველზე. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ ფიროსმანი კიდევ ერთი ხელოვანის ახალგაზრდა გრაფიკოს დიზაინერის შთაგონების წყაროდ იქცა. ვაჟა შანიძემ მხატვრის პერსონაჟები ჰოლივუდურ ფილმებში ამოგზაურა. რა უძღოდა წინ ამ ახალ შთაგონებას და რომელი პოპულარული ფილმის კადრებში მოექცა ნიკალას ნამუშევრები. ანა მახარაძის რეპორტაჟი ვნახოთ ახლა ერთად. ინდი გარბის ციხიდან, ფილმში გაქცევა შოუშენკიდან, როდესაც ბეტონს ამტროს დაფარებს ხოლმე პლაკატს, თორსები 80-იან წლების მოდელის პლაკატია და მის მოგერად ჩავსე აქცია მარგარიტას ნახატი. ვენდეტა, მატრიცა, გაქცევა შოუშენკიდან, ამერიკელი ფსიქოპატი, მძიმე დანაშაულში და კიდევ სხვა ჩვენთვის ნაცნობ ჰოლივუდურ ფილმში ახლა უკვე ნიკო ფიროსმანის ფერწერული ტილოების პერსონაჟები გამოჩნდნენ. პოპულარული ფილმის კადრებში პოსტერებისა და ნახატების ქართველი მხატვრის ნამუშევრების ჩანაცვლების იდეა გრაფიკოს დიზაინერ ვაჟა შანიძეს მოუვიდა. საყვარელი ფილმები შეარჩია და შეეცადა ფიროსმანის ნახატები კინოსურათების კადრებთან ვიზუალურად, კომპოზიციურად ან შინაარსობრივად დაეკავშირებინა. მატრიცის ნამუშევარი, აქ ვთქვათ, იდეურად არ უკავშირდება, უბრალოდ ამ ფილმში ფონად არის ძალიან დიდი ნახატი და ავარჩი ფიროსმანის ესეთი გაშლილი ტილო, რომელიც მოუხდებოდა ამელი და ჩავსი ფიროსმანის ნახატები ბავშვები, ბავშვი ბუშტით და ხაზი გავუსი თქვათ ამელის ამ ბავშვურ მეოცნებელ ბუნებასაც. აქ ვიზუალურად ძალიან რაღაც სახეებს იმეორებდა თითქოს ფიროსმანის ნახატი და მისტერ ბინის რაღაც ემოციური კავშირი დაამყარეს ერთმანეთთან. პროფესიით არქიტექტორია, გრაფიკული დიზაინი თავისით შეისწავლა და ახლა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ფაბლაბში იდეების განხორციელებასა და პროტოტიპების შექმნაზე მუშაობს. ფიროსმანის თემაზე 20-მდე ნამუშევარი ეროვნული მუზეუმის კრეათონის ფიროსმანი ციფრულ სივრცეში ფარგლებში შექმნა. საღამოს რომ მომივიდა იდეა, ჩაუჯექი ლეპტოპთან და დილამდე ვაკეთები და თითქმის დილას უკვე მზად მქონდა. თან რაღაც სიამოვნებას ვიღებდი ამის კეთებაში და იმ ფილმების კადრებს უყურებდი, რომელიც მე პირადად ძალიან მოუწონდა და სასიამოვნო პროცესი იყო ამის კეთება. ფიროსმანთან დაკავშირებით მოხდა ერთი პროექტი, ის იქნება უკვე პირადი და სრულიად თავისუფლება მექნება ამ შემთხვევაში და რასაც მინდა იმას გავაკეთებ. იმას თუ როგორი იქნება ფიროსმანის შემოქმედებით შთაგონებული ახალი პროექტი ჯერ საიდუმლოდ ტოვებს. აქტრისა მარგარიტა მეთევზე, გოგონა ბუშტით, მეეზოვე და ნიკალას ტილოებზე ახვედრილი სხვა პერსონაჟები ახალ მედიაში კიდევ ერთხელ გაცოცხლდება. ახლა კი მოდით ცოტა დროში ვიმოგზაუროთ, ვიდრე პირდაპირ ჩართვაში თქვენთვის საინტერესო ამბავს გაიგებთ. 1897 წელს ყოველდღიური გაზეთი ცნობის ფურცელი ერთ-ერთი მოქალაქის ვინმე გიორგი მანუჩაროვის შესახებ წერს, რომელსაც თბილისის გამგეობასთან თხოვნა ჰქონია და გარიგებას თავაზობს ერთ მეტად უცნაურ საკითხზე. ნება მომეცით საყასბოში დახოცილ საქონელის სისხლი გამოვიყენო და ქალაქის სასარგებლოდ წელიწადში 100 მანატს გადავიხდიო. აღმოჩნდა, რომ სისხლი მანუჩაროს ღორების საკვებად ცდომებია. შეიძლება ითქვას, რომ ღორები ვამპირობას გადაურჩნენ, რადგან ქალაქის საექიმო სასანიტარო საბჭომ და გამგეობამ ერთობლივი გადაწყვეტილებით მანუჩაროს თხოვნაზე უარი უთხრეს. და მიზეზად ის დაასახელეს, რომ საყასბოში სნეული ცხოველიც იკულებაო და მათი სისხლი სასარგებლო ვერ იქნებაო. 1890 წელს აგვისტოში სამტრედიაში რკინიგზასთან მეხი ჩამოვარდნილა. საბედნიეროდ ამ შემთხვევას მსხვერპლი არ მოყოლია, მაგრამ ერთ დაშავებულ კაცზე აჯობებს ერთად ვნახოთ, რას წერს გაზეთი ივერია. გასულ საღამოს 9 საათზე აქ ჩამოვარდა მეხი, რომელიც დაეცა რკინის გზაზე წყლის საქაჩავ აპარატს. დუქნებში მაშინვე ლამპრები გაქრა. უბედურება არ მომხდარა რა, მაგრამ აპარატთან იდგა ორთქმავალი და შიგ მემანქანე გარუჯა. ეს ზმნა ჩვენს დროში, მით უფრო აგვისტოში, მზის აბაზანებთან ასოცირდება და მეთანხმებით ილიას დროინდელ გამოცემაში კი გამორული კაცის განსასაზღვრებლად მოუშველიებიათ. გადმოცემის თანახმად პირველად ჩაი საქართველოში 1770 წელს გამოჩნდა, როცა ეკატერინე მეორე მერეკლე მეორეს ჩაის სამოვარი აჩუქა.
ჩაის პირველი ბუჩქები 1805 წელს მამია გურიელმა გააშენა თავის მამულებში, ხოლო ჩაის პრიმიტიული წესი დამუშავება და გაყიდვა პირველად მიხეილ ერისთავმა დაიწყო 1864 წელს. შესაბამისად, მე-19 საუკუნის საქართველოში ჩაი ჯერ კიდევ უცხო, ხილია და ახალი კულტურაა. და საზოგადოებასაც მასზე გაცილებით ნაკლები ინფორმაცია აქვს. პირველი ქართული აგრონომიული ჟურნალი გუთნის დედა 1862 წლის ნომერში კითხულს ჩაის შესახებ შემდეგ ინფორმაციას აწვდის. ჩაის ბუჩქი არის ჩინეთის მცენარე, რომელსაც თვით ჩინელნი უწოდებენ ჩას. ხოლო ანგლიჩები, ფრანცუზები, ნემენცები და სხვანი უწოდებენ ტეს. იგი მხოლოდ ორგვარია, მწვანე და შავი. ციტატის დასასრული. შესაძლოა ბევრმა თქვენგანმა არ იცოდეს, რომ არსებობს ქართული ჩაის ჯიშიც, რომელიც 1951 წელს გამოიყვანეს ინდურისა და ჩინური ჩაის ჰიბრიდიზაციის შედეგად საბჭოთა პერიოდის საქართველოში. გამორჩეულად ძალიან დიდი რაოდენობის ჩაი წარმოებოდა სხვადასხვა საბჭოთა წლებში და ჰქონდა 30-მდე დასახელების მწვანე ჩაი საქართველოს. მათ შორის საუკეთესოდ მიიჩნეოდა საქართველოს თაიგული ამ სახელწოდების ჩაი. ახლახანს ინტერნეტში ფოტო გავრცელდა, სადაც მუსიკოსი ფარელ უილიამსი თავის პროტოტიპს სამგანზომილებიან ფიგურასთან ერთად დგას, როგორც აღმოჩნდა ადამიანის ზომის ნაკსოვი ფიგურა, რომელიც პარიზის ერთ-ერთ მუზეუმშია გამოფენილი ქართველმა დიზაინერმა მარიტა ნემსაძემ თავის მეგობარ არტისტებთან ერთად შექმნა. მარიტა ლონდონში სასწავლებლად 2005 წელს წავიდა. მოგვიანებით კი თავისი დიზაინერული სახელოსნო კორი სტუდია დააარსა. თავდაპირველად იდეების განხორციელებაში სხვებს ეხმარებოდა, ახლა კი საკუთარ პროექტებზეც მუშაობს და დიზაინერი ლონდონიდან, ახლა თავისი სტუდიიდან ფარელ უილიამსთან კოლაბორაციისა და სამმალო გეგმების შესახებ გვიამბობს. მირამიტადი არსებობს ესეთი დიზაინერი ლონდონში მოღვაწეობს. და მას ვიკარგებ თვითონ ძალიან. რატომ მაგის ვაკეთებ ხოლმე, ძალიან ხშირად ვაკეთებდი, ეს ყაისაღი ქსოვა არის ის ძალიან უცებ ესე თქვა არავინ არ იცის. გავაკეთე ძალიან ბევრი რამე მირამიტადისთვის. მირამიტადის აქვს კოლაბორაცია მისტერთან, რომელიც არის იაპონელი არტისტი. ეს უნდათ გამოექნა რაიმე ხელით შექმნილი მისტერის და მირამიტადის artwork. და ადრე გავაკეთე მაგათი ის არის rainbow doll ქვია, ანუ სისარტყელა ბობონა ესე ქვია რა. გამოიქმნა ეს პელოტინში. იქ ნახე იქ გამცემ ფარელი. ძალიან ახლოვანი და გამოხედა ფარელმა ორივე შეგეკითხება რომ და როგორ ფიქრობთ შეგიძლია თუ რა ჩემი ზომის ჩემთანა პროტინარო შექმნა. შეგიძლია და მე რა თქმა უნდა გავაკეთე ყველაფერი შეგვიძლია. როგორც კი ჩამოვედით ლონდონში პარიზიდან დაიწყო უკვე მაგისი კეთება. და ეხლა არის გამოფენილი გლომეტიქვი გალერეაში, შემდეგ დანიშნულება არის შანხაი და იმისანი მგონი ლოს-ანჯელესში და დანარჩენი რაც იქნება ჯერ არ ვიტყვა. მაგრამ რაც შეეხება სხვა პროექტებს, ყველაზე მეტად რაც სავარაუდოდ ფარელზე მეტად რაც ყველაზე მეტად მიხარია არის ის, რომ ამჟამად პროდუქციას ვაკეთებთ საქართველოში. პატარა ჯგუფი შევქმნით საქართველოში აქედან, რომელიც დღესდღეობით ანუ ჩვენ ვიკეთებთ პროდუქციას და ეს პროდუქცია მიდის და იყიდება მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში. მაგალითად, ჩანთები, აქსესუარები, რაღაცები და ეს რაღაცები იყიდება უკვე მათ საქართველოში. ყველას აწერია, რომ არის it's handmade, handcrafted in Republic of Georgia. კიოვის სტუდიო ქვია მასაც საქართველოში, რომელიც გახდება ქარხანა, რაც საქართველოს კიოვის ქარხანა. ზუსტად 12-ია, მოვლენების შუაგულში დღის ამბებს გავყავართ ტევ პირველზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია დღის ამბები 12-ზე, მე გიორგი კიკაბიძე ვარ. გამოსაკვლევი ხელმოწერა შეთანხმებაზე შესრულებული არა ქიბარ ხალვაშის, არამედ სხვა პირის მიერ. სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნა ცნობილია, დასკვნით ირკვევა, რომ ქიბარ ხალვაში არ აწერს ხელს იმ დოკუმენტს, რომელიც ოქრუაშვილის მტკიცებით ბერლინში გაფორმდა. ირაკლი ოქრუაშვილი ამ დრომდე ირწმუნებოდა, რომ 2010 წელს ბერლინში გაფორმდა შეთანხმება, რომლის მიხედვითაც რუსთავი ორის მფლობელი თავადაა, ქიბარ ხალვაში კი ნომინალური პირი. ქიბარ ხალვაშის სამხარაულის ექსპერტიზის ბიურო ხელმოწერის ნიმუში ჩასაბარებლად 24 ივლისი იმყოფებოდა. მაშინ ხალვაში ამბობდა, რომ დოკუმენტი, რომლის შესახებაც ირაკლი ოქრუაშვილი და მისი ინტერესების დამცველები საუბრობენ, გაყალბებულია.
აგვისტოს ომიდან 11 წლის თავზე საოკუპაციო ძალებმა ბორდერიზაციის პროცესი განაახლეს. ხელოვნური ბარიერების აღმართვის უკანონო პროცესი გუშინ დაიწყო. ადგილზე საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა ბოძები დაამონტაჟეს. ამ ეტაპზე სამუშაოები შეჩერებულია, თუმცა ტერიტორიას ქართველი პოლიციელები იცავენ. ადგილზე იმყოფებიან ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებიც. ადგილობრივები აცხადებენ, რომ თუ რუსეთის საოკუპაციო ძალების წარმომადგენლები ბორდერიზაციის პროცესს გააგრძელებენ, გუგუთიან მტკარის ორი ოჯახის საცხოვრებელ სახლებს დაკარგავენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ ტერიტორიებს და სახლებს რუსებს არ დაუთმობენ. ბოლო ბოძი არის შეცდომით ჩასული და ეგრე თუ გაავლეს, ხო, ეგრე არ გამო. რა ხდება მასე თუ გაავლეს? თვითონ სოფელი ვავჯავ. ორი სახლიან წუთის რომ მოქცეული არის, რო არ იყო. ეხლა მოქცეული. კანდიდატები იყო შესვლა ამ სახლებში? შედიოდნენ. ხორცა შიშითა და კანკალითა რო. აი საიდანაც საზღვარი იწყობა. აი საზღვრიდან ჩამოწეული არის ან ორი ან სამი ბოძი. და მე ეს არის შეღობილი. ის სახლები არ იყო მოქცეული იმ დროს, რომ 2008-ს გეუბნეთ. და აი მის შემდეგ მე უკვე თავანათნებას და ვინ თქვენ დაუშვით თუ მე დავუშვი. ვერაფერს ვერ ვაკეთებ. აჯანყების შემთხვევაში რას გულისხმობთ, რას გააკეთებთ მოსახლეობა? აი რა შეგვიძლია. აი ხლა ხო თოხსავდეს. მაგთოხითა ვინც მე დამჩაგდეს ხო? ცელის მიჭირავს ხოლმე, ვილკაც მიჭირავს. შიში როგორ არ არის ახლა აბა. ტოვებთ ამოდენა ტერიტორია კიდე იკარგება. ახლა ქვენახი მაქვს, ჩემი ეს არის მარტო აქეთა მაგ. ზეით არის ბაღი კიდე ერთი. ალბათ იმასაც მოაყოლებენ. რამდენი ადამიანი დაკარგავს სახლს თუ არის? ალბათ 1-3 ოჯახი იქითკენ, რავი, თუ მეტი არ მოინდომეს. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო აგვისტოს ომის 11 წლის თავთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში აღნიშნულია, რომ ცხინვალის წინააღმდეგ განხორციელებული აგრესია სრულიად არაპროვოცირებული იყო. ჩვენ გვახსოვს 11 წლის წინ მომხდარი ტრაგიკული მოვლენები 2008 წლის 7 აგვისტოს ღამით მიხეილ სააკაშვილის მთავრობამ უხეშად დაარღვია ქართულ-ოსური კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარების საკითხებთან დაკავშირებული საერთაშორისო ხელშეკრულებები. დაიწყო სრულმასშტაბიანი სამხედრო ოპერაცია სამხრეთ ოსეთის წინააღმდეგ. ქართულმა ძალებმა ცხინვალში მასიური საარტილერიო ცეცხლი გახსნეს. ისინი ერთნაირად უტევდნენ სამხედრო ობიექტებსა და საცხოვრებელ კორპუსებს, ნათქვამია განცხადებაში. სამწუხაროა, რომ ვერც საქართველომ და ვერც დასავლეთმა 2008 წლის აგვისტოში კავკასიაში განვითარებული ტრაგიკული მოვლენებისგან გაკვეთილი ვერ ისწავლეს. იმის მაგივრად, რომ გამოეჩინა ძალისხმევა წარსულის ტვირთის გადასალახად და ხელი შეეწყოთ საქართველოს, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთს შორის კეთილმეზობლური ურთიერთობების დამყარებისთვის ოფიციალური თბილისი და მისი დასავლელი პარტნიორები ახორციელებენ ანტირუსულ ისტერიას, რეგიონის იერარქიით ავსებას და საქართველოს ნატოსკენ უცერემონიოდ გაქაჩვას. ეს ყველაფერი შიხს ქმნის და ხელს არ უწყობს რეგიონში მშვიდობის, სტაბილურობის და უსაფრთხოების დამყარებას. ჩვენ ყოველთვის ხაზს უსვამდით იმას, რომ ამ პროცესში პირველი ნაბიჯი უნდა იყოს შეთანხმება ძალის გამოუყენებლობის შესახებ. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ საქართველოს მხარეს და ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, რომ რეგიონში დამყარებული ახალი გეოპოლიტიკური რეალობა აღიარონ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი რუსეთის ფედერაციას მოუწოდებს სრულად შეასრულოს 2008 წლის აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება გაიყვანოს შეერაღებული ძალები საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან, დაადასტუროს და აღასრულოს საქართველოს წინააღმდეგ ძალის გამოუყენებლობის შესახებ ვალდებულება. ამერიკის შეერთებული შტატები მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას უკან გაეწიოს საქართველოს ოკუპირებული რეგიონების, აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობის ეგრეთ წოდებული აღიარება. ჩვენ ვდგავართ ქართველი ხალხის გვერდით და მივესალმებით დღეს, როდესაც გავიხსენებთ რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციის დასასრულს, განაცხადა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა. It has been 11 years since Russia's military invasion. საქართველოში რუსეთის შეჭრიდან 11 წელი გავიდა. ასობით ადამიანი მოკლეს და დაჭრეს. 190,000 სამოქალაქო პირიქი იძულებით გადაასახლეს. ბევრისთვის კონფლიქტის შედეგები დღემდე გრძელდება. განადგურებული საარსებო წყარო, დაშორებული ოჯახები, თავისუფლად გადაადგილების შეზღუდვა და კერძო საკუთრება, რომელიც ჯერაც არ დაუბრუნებიათ. ბოლო 24 საათის განმავლობაში მივიღეთ ცნობები, რომ რუსეთის მიერ მხარდაჭერილმა დე-ფაქტო ხელისუფლებამ დაიწყო ბორდერიზაციის პროცესი სამხრეთ ოსეთის
რუსეთის ადმინისტრაციული გამყოფი ზოლის მიმდებარედ არსებულ სოფელში. ბორდერიზაციის დასრულების შემთხვევაში სოფელს საირიგაციო სისტემა ჩაეკეტება. ეს ქმედებები კი საფრთხეს უქმნის მშვიდობას და სტაბილურობას. როგორც დღევანდელი მოვლენებით ცხადყოფს, რუსეთი მუდმივად არღვევს ქართველი ხალხის უსაფრთხოების და საკუთრების უფლებებს. მეტიც, საქართველოში რუსეთის შეჭრა და მისი ტერიტორიის 20%-ის ოკუპაცია წარმოადგენს გაეროს ქარტიის, ჰელსინკის საბოლოო აქტის და საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური ნორმების და პრინციპების უხეშ დარღვევას. ჩვენ მოუწოდებთ რუსეთის ფედერაციას გააუქმოს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის რეგიონების ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის აღიარება. ლარი ისევ უფასურდება ოფიციალური კურსის მიხედვით $1 ღირებულება 2 ლარი და თითქმის 95 თეთრია. ლარი უფასურდება ევროსთან მიმართებაშიც €1 შესაძენა თქვენ 3 ლარი და 30 თეთრი დაგჭირდებათ. გაცილებით მაღალი მაჩვენებელი ფიქსირდება კომერციულ ბანკებში, მაგალითად TBC ბანკში $1 შესაძენა თქვენ თითქმის 3 ლარი დაგჭირდებათ. 2 ლარი და 97 ეს მონაცემები კი საქართველოს ბანკში ფიქსირდება. ექსპერტების ნაწილს მიაჩნია, რომ ვითარება უახლოეს ვითარება დასტაბილურდება უახლოეს პერიოდში და $1 ღირებულება 2020 წლისათვის 2.60 და 2.65 ფაგრებში გამყარდება. ეკონომისტების ნაწილი კი ფიქრობს, რომ ეროვნული ვალუტა მომავალში აუცილებლად გაუფასურდება. იუსტიციის უმაღლესი საბჭო მოსამართლეობის მსურველ კანდიდატებთან გასაუბრებას აგრძელებს. დღეს ლაშა ქოჩიშვილს და ნინო ქადაგიძეს მოусმენენ. საბჭოს კითხვებს ამ წუთებში ნინო ქადაგიძე პასუხობს და ამ წუთებში კეთდება განცხადება გამარჯვებული საქართველოს სოფიში. უკაცრავ ჩვენ ამ განცხადებას შემოგთავაზებთ დღის ამბებში 13 საათზე. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. ნინო. გიორგი, მადლობა. პირველ საათზე შემოგიერთდებით. ახლა გვინდა წარმოგიდგინოთ ქართულად ამღერებული შვეიცარიელი ქალები, რომლებმაც ჩვენი ქართული ფოლკლორის საპატივსაცემად სახელწოდებაც კი შეიცვალეს. ანსამბლმა, რომელიც უკვე ესტუმრა ლეძაძამეს, სავხინოს და სენაკს მეგრული მასტერკლასებით და განახლებული ქართული რეპერტუარით მოიარეს სამეგრელო. ჩვენი ჟურნალისტი გვანცა ბერუკაშვილი აედევნა ქართული მრავალხმიანობით მონოსხულ მომღერლებს შვეიცარიიდან და ახლა ნახოთ მისი რეპორტაჟი, მოდით ერთად. Vani haratuli da chemi gogo pichi chakhatulina nina no akvan shveni haratul sana nina no akvan shveni haratul sana nina no arkhatavi varkhati vona nina no arkhatavi varkhati vona ქრისტეშობის საგალობელი, ზეშინა, აჭარული ნაინაი, სვანური საცეკვაო ოვორაი და მეგრული აკასირე გიშო და კიდევ რამდენიმე ქართული ხალხური სიმღერა შვეიცარიელ ქალთა ანსამბლის რეპერტუარში შევიდა. ეს მოყვარულ ქალთა შვეიცარიული ანსამბლია. საქართველოში 10 დღით და 1 მიზნით ქართული ფოლკლორის შესასწავლად ჩამოვიდნენ. სხვადასხვა რეგიონში ადგილობრივმა მუსიკოსებმა მასტერკლასები ჩაუტარეს და სიმღერებით შეასწავლეს. ბევრი ევროპელი მეგობარი მყავს, რომლებიც ქართულ სიმღერებს მღერიან. ძალიან მიხარია, რომ აქ ვარ და მუსიკით აღმოვაჩინეთ თქვენი ქვეყანა. ქართული სიმღერები რთული შესასრულებელია. ყოველ ხმას თავისი განსაკუთრებული ადგილი აქვს. მრავალხმიანობა ძალიან საინტერესოა და განსაკუთრებით მოგწონს. პროფესიით მედიცინის დოქტორი ვარ, თუმცა ბავშვობიდან მღერი. ქართული ტრადიციული პოლიფონია პირველად დაახლოებით 5 წლის წინ მოვისმინა. ლონდონში მუსიკოსი ფრანკ კეინის მიერ გამართულ ვორქშოპზე ნინო ნანეიშვილი გავიცანი და საქართველოს ჩამოსვლა გადაწყვიტა. მისი შესწავლა ჩვენთვის გასაოცარი გამოცდილებაა. ეს ძალიან განსხვავებულია ჩვენი რეპერტუარისგან. არა მხოლოდ ქართული მუსიკა, ასევე თქვენი ქვეყნის კულტურა, სამზარეულო, არქიტექტურა და ცეკვა აღმოვაჩინეთ. ეს ყველაფერი ძალიან გვეხმარება თქვენი ხასიათის გაგებაში და ქართული სიმღერების ინტერპრეტაციაში.
სამეგრელოში სოფელ ლეძაძამეში ეთნომუსიკოლოგ ნინო ნანეიშვილს სტუმრობენ. უკვე მესამე წელია ნინო სხვადასხვა ქვეყნის მუსიკოსებს მასპინძლობს და ქართულ ფოლკლორს აცნობს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ტურის დამახასიათებელი ამბავი არის ის, რომ არ არის მხოლოდ მუსიკაზე ორიენტირებული. ცხადია, დიდი წილი არის აქ ხალხური სიმღერების და ზოგადად ტრადიციული მუსიკის, მაგრამ ვფიქრობ, რომ აუცილებელია ჩვენმა სტუმრებმა კარგად გაიცნონ ჩვენი ისტორია და კულტურა სხვადასხვა მიმართულებით. როგორც ნინო ამბობს, მის სოფელში ტურიზმის განვითარებასთან ერთად ქართული ხალხური მუსიკის პოპულარიზაციაც ხდება. ჩვენი სოფლისთვის ეს არის გარკვეული დღესასწაული, რომელსაც მოუთმაოთ ელიან ჩვენი მოსახლეობის განსაკუთრებით ახალგაზრდა წევრები და ეს ქალბატონები ძალიან გახარებულები არიან, რომ ამ მაგალითს აძლევენ იმ ქვეყნის ახალგაზრდობას, რომლებიც მათთვის არის რაღაცა სამოთხესავი. ადგილობრივად და თვითონ საქართველოშიც არ ხდება შემსრულებლების მე უფრო ასაკოვან ადამიანებს მაქვს საუბარი, მათი ჯეროვნად დაფასება. გურიაში ვიყავით ჩასულები, არაჩვეულებრივი მომღერლები მერაბ კალანდაძე, რებული მჟავანაძე, შეიძლება ითქვას, რომ ვარსკვლავები არიან ესენი და აი პირდაპირ ცრემლებით მოგვიხადეს მადლობა, რომ იმდენი წელიაო ესე არ გვიმღერიაო, ესეთი დაინტერესებით და სიხარულით არავინ არ მოსულაოდ, რომ ანუ ადამიანებს, რომლებიც არიან ამ საქმის ოსტატები, წყურიათ შესრულება. საქართველოთი და ქართული მუსიკით მონოსხულმა შვეიცარიელმა სტუმრებმა საკუთარ ანსამბლს ათინათი დაარქვეს. 10 ქალისგან შემდგარი ჯგუფი მსოფლიო მუსიკას სწავლობს და თვლის, რომ მუსიკა ერთგვარი თერაპიაა. ჩვენ მოგვეცა იმის საშუალება, რომ გავმასპინძლებოდით ინგლისელებს, უკრაინელებს და დღეს უკვე შვეიცარიელებს. ლეძაძამეში ნინო ნანეიშვილის მამა-პაპისეულ ეზოში პირველად გაიმართა კონცერტი. შვეიცარიელ ქალთა ანსამბლი ადგილობრივ კოლხურ ტრიოსთან ერთად სპეციალურად შეკრებილი სტუმრების წინაშე წარსდგნენ. Justiz meu tuasa servono mapupina Orio deliarani nascani golu apiro ანსამბლი ათინათი მოგზაურობას და მსოფლიო მუსიკის შესწავლას განაგრძობს. ახლა სხვა ქვეყნებში გამართულ ვორქშოპებსა თუ კონცერტებზე ქართული მრავალხმიანობით წარდგებიან. დღეს მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე მტკვრისა და მდინარე ვერეს შესართავთან ჭალის ტერიტორია საზოგადოებრივ სივრცეთ უნდა გადაიქცეს. მდინარის მაგიური ბაღი ასე ერქმევა ფესტივალს, რომელიც საკმაოდ მრავალფეროვან პროგრამას ითვალისწინებს. სანდრო ცხვარაძე იმყოფება ადგილზე. სანდრო, მოგესალმები, რა იგეგმება დღეს მტკვართან და რას კვირდებიან ორგანიზატორები? მოგესალმები ნინო, მდინარე მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე ჩვენ მანქანებით ყოველდღიურად გადავადგილდებით, თუმცა დარწმუნებული ვარ ბევრ თქვენგანს, მათ შორის მეც პირადად არ შეგვიმჩნევია აი ეს სივრცე მტკვრის მარჯვენა სანაპიროზე, სადაც მდინარე მტკვარი და მდინარე ვერე ერთვიან ერთმანეთს. ეს ერთი შეხედვით დაჭაობებული სივრცე მომავალი ერთი კვირის განმავლობაში ფესტივალს მდინარის მაგიურ ბაღს უმასპინძლებს და აქ საერთაშორისო და ადგილობრივი კულტურული ღონისძიებები შედგება. ზუსტად რა ღონისძიებები იქნება და როგორ იქცა აი ეს სივრცე საფესტივალოდ, ახლა გვიამბობს ფესტივალის ორგანიზატორი ვატო წერეთელი. მოგესალმებით ვატო. ვიდრე უშუალოდ ფესტივალზე ვისაუბრებდეთ, ჩვენ ახლა ვართ ერთ-ერთ ნამუშევართან ვდგავართ. აი რო გითხრათ ამ ნამუშევარის კონცეფცია რა არის და რას აჩვენებს აქ მოსულ სტუმარს? ეს არის მარიამ კალანდაძის ნამუშევარი, რომელიც არის გადაჭრილი ქვევრი. მარიამ აქ გააკეთა მოტორი, საიდანაც იფილტრება მტკვრის წყალი და აქ იქნება წყალი სუფთა, გაფილტრული მტკვრის, სადაც შეიძლება ადამიანმა იბანაოს, ჩაწვეს, მიიღოს აბაზანი.
მოდით ახლა თან გავუყვეთ ჩვენ ფესტივალის ტერიტორიას და თან მინდა გკითხოთ, აი საიდან დაგებადათ ეს იდეა, საიდან აღმოაჩინეთ, რომ აი აქ შეიძლებოდა რაღაც კულტურული სივრცის მოწყობა. ეს არის ჩვენი ხატრების საჩუქარი ამ ქალაქისთვის და აი თქვენ რაც თქვით წეღან რომ აი ვერ ხედავთ ამ ადგილს და სინამდვილეში ამ ხელად 9 ჰექტარამდე ტერიტორია არის რომელიც არის ტყვის ჭალა ქალაქის ცენტრში ჩვენ გვინდა რომ ეს ვაქციოთ ბაღად საზოგადოებრივ სივრცედ სადაც ადამიანს შეიძლება ჩამოვიდეს დაждდეს ნაპირზე და ეს მთელ რიგ პრობლემებს მოიცავს რომელიც ეხება ეკოლოგიას და ასე შემდეგ. აი დღეს რამდენად მნიშვნელოვანია ქალაქი, როცა ესეთ ეკოლოგიურ პრობლემებს განიცდის, ჩვენ ყოველდღიურად საუბრობთ ამაზე, მედიაშიც, მოქალაქეებიც, რომ მოქალაქეებს ჰქონდეთ საშუალება აი ესეთ ახლო ურთიერთობაში იყვნენ მდინარესთან. მნიშვნელოვანი კი არა, ეს არის გარდაუვალი, რომ ჩვენ საკითხები გადავწყვეტოთ. ეს საკითხები თავის არ გადაწყდება. შესაბამისად, ეს ეკოლოგიის საკითხები ჩვენ ხა გავწმინდეთ აქ მთელი ეს ტერიტორია, გავაკეთეთ კიბე, ანუ გარკვეული ხიდი, რომელიც ქალაქს აკავშირებს ამ ადგილთან და ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფერზე ჩვენი დაფიქრება და რაღაც გადაწყვეტილებების მიღება. ვატო მე ხა არტისტს ხედავ მამუკას, მოდი მასთან გადავალ და შემდეგ ისევ თქვენთან განვაგრძობ. მამუკა გამარჯობა, აი მუშაობს ერთ-ერთი არტისტი, მამუკა ჯაფარიძე თავის ნამუშევარზე. მამუკა, რას ამზადებთ, რა არის ამ ნამუშევრის მთავარი აზრი და სათქმელი? აზრი რა არის, ეხლა სადვარტყო ვიმყოფებით ხო იცით, ეს ტყვის სანაპირო არის, აქ არის ну ესეთი ცოტა შემორჩენილი ეკოსისტემაა, რომელიც ბუნებრივი ეკოსისტემა. მაგრამ ესე ძალიან დაბინძურებულია საკმაოდ და დიდი პრობლემაა რა. მაგალითად დღეს დადო ერთმა კარგმა ადამიანმა Facebook-ზე ციცინათელებიო გინახავთო, ბოლოს როდის ნახეთო და მართლა აი ხრება რა რაღაც მწერები. ეს ქალაქის პოპს ბევრ რაღაცას შემოგარგება და ეს პატარა ადგილები, როგორც კუნძულები, აუცილებელია რა. აი ამ სიცოცხლისთვის, იმიტომ რომ ეს თუ დაირღვა, აქ გადამულია მე ყველაფერი ერთმანეთზე. აი ეს არის ინდიკატორი აი შეგერავს თქვა სისუფთავის რა, რაც თუ სიბინძურის, რაც ქალაქში შეიძლება. ხერასაც ამზადებთ, ეხლა აი ეს რისთვის არის? ეს არის ხო, ეს არის მწერებისთვის სახლები. აი ეს როგორც ასასახლე, ნუ წარმოვიდგინეთ, ნუ დავბურღეთ და აქ ნუ გარემო იქნება, სადაც შეუძლიათ წერებს რომ დასახლდნენ და რაღაცა შექმნან თავიანთი ეკოსისტემა. ეხლა გამოფენაზე დღეს მექნება ესე დაალაგებული და მე ვაპირებ ესეთ უფრო უკაცრიელ ადგილებში მივმალო, იმიტომ რომ არ უყვართ იმათაც ხო ისეთ ადამიანებთან ახლოს ცხოვრება. დიდი მადლობა მამუკა, ახლა მე ისევ ვატოს დაუბრუნდები და მასთან ერთად განვაგრძობ საუბარს, როგორც ხედავთ, საკმაოდ დიდი ტერიტორია არის საფესტივალო მოწყობილი. ვატო, რო გითხრათ, დღეს რა ღონისძიებები იქნება და ზოგადად ფესტივალის განმავლობაში, გარდა იმისა, რასაც ხედავთ, რომ კონკრეტული ნამუშევრები არის გამოფენილი, როგორც ვიცი, უნდა შედგეს პრეზენტაციები, ვორქშოპები, აი ამაზე რო გვიამბოთ. ცენტრალური ადგილი იქნება ცოდნის ადგილი, სადაც იქნება წიგნის პრეზენტაცია ინდური არქიტექტურის შესახებ, რომელიც არის უნიკალური ცოდნა 8000 წლიანი. ქართულად პირველად გამოიცა ეს გადაითარგმნა სპეციალურად ამ ადგილისთვის გაკეთდა ეს წიგნი. იქნება ვორქშოპები ავსტრიელი არტისტის ვორქშოპი სხვადასხვა ასე ვთქვათ ცოდნის გავრცელების სხვადასხვა საშუალებები. კი ბატონო, დიდი მადლობა ვატო. მაყურებელს ვეთქვი, რომ აქ მოხვედრა შეგეძლებათ სპეციალური კიბის საშუალებით, რომელიც სპეციალურად ფესტივალზე მოსასვლელად ორგანიზატორებმა დაამონტაჟეს. პირდაპირ სანაპიროდან შეგეძლებათ, დაახლოებით ლაგუნას რომ გამოცდებით, აი აქ არის მოწყობილი ეს სივრცე და ფესტივალი გაიმართება, როგორც გითხარით, ერთი კვირის განმავლობაში 9-დან 16 აგვისტოს ჩათვლით. ანუ ლაგუნა ვერესთან მიმდებარედ სანაპიროზე, ხო? სწორედ გავიგეთ ეს კოორდინატები. სანდრო, ძალიან დიდი მადლობა. სადაც მდინარე ვერე და მტკვარი ერთვის ერთმანეთს.
მადლობთ. იცი რა, ჩვენს გადაცემაში იყო სწორედ, როდესაც ჩვენი ქალაქის მერის კულტურის სამსახურის უფროსმა სოფიო ხუნწარიამ თქვა, რომ ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ სახელოვნებო პროექტებს მტკვრის სანაპიროზე, იმიტომ რომ ეს არის მდინარე, რომელიც როგორც წესი იშვიათად გვახსენდება, რომ ჩვენს ქალაქში ჩამოდის და ძალიან კარგია, რომ ის ასე დაიტვირთება და ეხლა ჩემთვის იმხელა ისეთი აღმოჩენაა, რომ შენ დგახარ და მტკვართან თურმე ამხელა ჭალა მე მტკვრის სანაპიროზე ცხოვრობდი წლების განმავლობაში და უფრო გადავყურებდი დიდუბის მონაკვეთს საბურთალოდან და იქ ამის ასეთი ჭალები არ არის. იქ მხოლოდ მეთევზეებს ხედავდი ხოლმე წყალში ჩასულს დიდი რეზინის ფეხსაცმელებით. და ეხლა ეს ჭალა ჩემთვის ნამდვილად აღმოჩენაა და სიამოვნებით შემოგიერთებით მით უფრო რაჯობია ზაფხულში, როდესაც მტკვარს თავისი სიგრილი ყოველთვის მოაქვს. მადლობა, სანდრო. სანდრო ცხარაძე მუშაობდა პირდაპირ ეთერში. როგორც Art News-ი ავრცელებს, რამდენიმე სულ ახლახან დაუდია პროგრამა გერმანულ ელექტრონული მუსიკის ფესტივალს ბერლინში, Berlin Eternals, სადაც 3 ქართველი არტისტი არის ჩამონათვალში, მათ შორის ნატალია ბერიძე, ნიკა ჯაფარიძე და გიორგი ჟორჟოლიანი. აგვისტოს ბოლოს აქვთ გამოსვლები სხვადასხვა კლუბებში ამ მუსიკოსებს. რაც ძალიან მისასალმებელია და წარმატებებს უსურვებ წინასწარ, ახლა კი ვებამბებით გიორგი. მე ისევ თავში შვებუნება მიტრიალებს და შემდეგი ამბავი განსაკუთრებით საინტერესო იქნება მათთვის, ვინც დასვენებას ან ახალი ადგილების მონახულებას აპირებს მაღალ კორპუსებიან, მაღალ შენობებიან ქალაქებში, როგორც არის მაგალითად არის ნიუ-იორკი და სხვა ბევრი ქალაქი საკმაოდ. Google-ის რუკების აპლიკაციას ემატება ახალი ფუნქციონალი, რომელიც იმუშავებს augmented reality-ის გამოყენებით. Augmented reality-ზე ძალიან ბევრი გვაქვს უკვე ნალაპარაკები ჩემს ეთერში. ეს არის დამატებული რეალობა, ანუ რეალურ კადრებზე დამატებული 3D მოდელები და ზოგადად სხვანაირი ინტერფეისი. ეს ფუნქციონალი გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ მობილურის დახმარებით, ჯერჯერობით ჩვენი მობილურის დახმარებით ვორიენტირდეთ მაღალ შენობებიან ადგილებში, სადაც GPS-ის მიღების სიგნალი არის ხოლმე ხშირად სუსტი, იმიტომ რომ სატელიტიდან გამოშვებულ GPS-ის სიგნალებს ეფარება ხოლმე ხშირ შემთხვევაში შენობები და ჩვენი ლოკაცია ამ აპლიკაციაში ხშირად არ არის ხოლმე ზუსტი. ეს ტექნოლოგია GPS არ იყენებს კონკრეტულად ეს ფუნქციონალი ამ რუკის არ იყენებს, არამედ იყენებს Street View სისტემას და კონტენტს, რომელსაც Google აგროვებს ხოლმე სხვადასხვა ქალაქებში, დადის ხოლმე მანქანა ქუჩებში და იღებს 360 გრადუსიან ფოტოებს და ცოტა machine learning-ით და ცოტა ვიზუალური პოზიციონირებით ეს ფუნქციონალი ხვდება სადიმყოფებით ზუსტად. ანუ ის თავის Street View-დან შეგროვებული კონტენტს ადარებს თქვენს ლოკაციას, სკანირებას უკეთებს გარშემო შენობებს და შემდეგ ზუსტად იცის სადიმყოფებით და უკვე საკმაოდ მარტივი არის ამის შემდეგ, როცა ზუსტად იცის საითი ყურებით და ზუსტად სადიმყოფებით, უკვე ძალიან მარტივია, რომ ეკრანზე გამოიტანოს ინტერფეისის ელემენტები, რომელიც გაჩვენებთ, რომ დავუშვათ მოუხვიოთ მარჯვნივ, მარცხნივ ან ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ფუნქციონალი არ არის მობილურებისთვის შექმნილი და საბოლოო ჯამში, როცა ეს დოღი დასრულდება უკვე headset-ების მიმართულებით, მომხმარებლისთვის ხელმისაწვდომი headset-ების მიმართულებით, შეგახსენებთ headset-ი არის სათვალე, რომელიც სპეციალურად იქნება augmented reality-ისთვის და რომელ დოღშიც ჩართული არის პრაქტიკულად ყველა ტექნოლოგიური გიგანტი კომპანია. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მსგავსი მოწყობილობებისთვის არის გაკეთებული ეს ფუნქციონალი, რაც ხედავთ კიდევაც ვიდეოში, რომ რაღაც არაბუნებრივად გამოდის, რომ აი ხელში რაღაც ეს მოწყობილობა გიჭირავს და ამის იქით იყურები, ეს რა თქმა უნდა შექმნილი არის სათვალისთვის, რომელიცაც რაღაც არაფერი ძალისხმევა აღარ დაგჭირდებათ, რომ ამ ფუნქციონალით ისარგებლოთ.
მეორე ამბავის დრო მოვიდა. თუ თქვენი შვებულების გატარებას აპირებთ კოსმოსში, მაშინ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად და შეეცადოთ, რომ არ დაეჯახოთ ინდური სატელიტის ნამტვრევებს. გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ინდოეთმა მიწიდან რაკეტის საშუალებით ჩამოაგდო აფეთქა თავისი ერთ-ერთი ვადაგასული სატელიტი. რა თქმა უნდა, ისინი პასუხისმგებლობით მოეკიდნენ ამ საკითხს და ისეთ ორბიტიდან ჩამოაგდეს ეს სატელიტი, რომლიდანაც ეს მისი ნამტვრევები, სატელიტის ნამტვრევები ორბიტაზე არ დარჩება და ჩამოვა საბოლოო ჯამში სულ რაღაცა 40 დღეში ყველა ნარჩენი ჩამოვა ატმოსფეროში და იქ დაიწובה და რა თქმა უნდა არავის თავში არ მოხდება. თუმცა მინდა ამის პარალელურად ვისაუბრო კოსმოსის დაბინძურების თემატიკაზე. ძალიან აქტიური და რელევანტური არის დღევანდელ სამყაროში დედამიწის დაბინძურება და ამ დაბინძურებაში ადამიანებმა მოახერხეთ, რომ დედამიწასაც კი გაუცდით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, იმიტომ რომ დედამიწის გარშემო ორბიტების დაბინძურება იზრდება ექსპონენციალურად, იმიტომ რომ უკვე ძალიან ბევრი დაახლოებით 4000 აპარატი მუშაობს დედამიწის სხვადასხვა მანძილზე ორბიტაზე, სატელიტები ძირითადად და როგორც კი ესენი ერთმანეთს ეჯახებენ, ძალიან პატარა არის შანსი, რომ ერთმანეთს დაეჯახონ, თუმცა რამოდენიმე წელიწადში ერთხელ ესეთ დაჯახებები ხდება და ამ დაჯახებებისგან წარმოქმნილი ეს ნარჩენი უკვე ძალიან ბევრი არის და დაახლოებით 20000-მდე ნარჩენი არის დედამიწის ორბიტაზე და მიუხედავად იმისა, რომ ესენი პატარები არის 40000 კმ/სთ-ში მოძრავი ხომალდისთვის, რომ დაეჯახოს თუნდაც რაღაც 5 სანტიმეტრიან ნარჩენს, კატასტროფას გამოიწვევს. ამერიკის NASA აკვირდება და ყველა ნარჩენი იცის ძალიან ისეთ დეტალური სიზუსტით სად იმყოფება, თუმცა ეს ძალიან დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ მათი რაოდენობა იგრძნობა ექსპონენციალურად, ანუ ყოველი დაჯახება ზრდის დაახლოებით 2000 ნარჩენით ამას და არ ვიცი, ქართველებს რამხელა პასუხისმგებლობა გვაკისრია კოსმოსის დაბინძურებაზე, ალბათ საერთოდ არ გვაკისრია, თუმცა რავი, კარგი იქნება თქვენ რო წახვალთ აბასთუმაში მაგალითად და შეხედავთ სასრო მსგავს საკითხებზე დაფიქრდეთ და დაფიქრდეთ კიდე გაბინძურების ისეთ კერებზე, რომლებშიც დიდი პასუხისმგებლობა გვაქვს, მაგალითად ეს არის ბუნების დაბინძურება, ზღვის, ქალაქების და ასე შემდეგ. ძალიან კარგი იქნება, რომ მსოფლიო უკვე კოსმოსის დაბინძურებაზე ფიქრობს და ჩვენს ლოკალურ პრობლემებზეც რო ვიფიქროთ ხოლმე და ჩვენ პრიორიტეტებში ამოვწიოთ ზევით, ძალიან კარგი იქნება. ოჩა ხათია. ახლა მოდით გავიდეთ რეკლამაზე. ვიდრე შემოგვიერთდება სტუმარი, რომელიც თქვენთან საკონცერტო შეხვედრას გეგმავს აგვისტოში, რა თქმა უნდა, შავი ზღვის სანაპიროზე. სტეფანეს ველით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ტელეკომპანია პირველის პირდაპირ ეთერში. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ განახლებული ჟღერადობა და ახალი საკონცერტო პროგრამა სტეფანესგან. მომღერალი თავის მსმენელს ბათუმის კორტებზე 16 აგვისტოს ეპატიჟება. მანამდე ინტენსიურ რეჟიმში თავის ბენდთან ერთად გადის რეპეტიციებს. მე პირადად რაც ძალიან მახარებს არის, რომ გვერდდება სიმფონიური ორკესტრი ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით. რეპერტუარის შესახებ ჯერჯერობით ინფორმაციას ვერ მოგაწევთ, იმიტომ რომ არის სურპრიზები, იქნება დუეტები, ძველი და ახალი. ასე რომ მოკლედ უნდა ნახოთ ყველაფერი 16 აგვისტოს, ჯერჯერობით ვერ გავაჟღერებ, რა სურპრიზები იქნება კონცერტზე. როგორც ყოველთვის იგებება რაღაც მუსიკალური სიურპრიზები, რომელსაც აუცილებლად ელის მსმენელი დუეტები შესრულდება, ამ შემთხვევაში ამას გაგიმხელთ, არის მაია დარსმელიძე მაო იქნება, ერეკლე დეისაძე იქნება და იქნება დრო, რომელიც არის ჰიპ-ჰოპისტი რეპერი ჩვენი და ისეთი მაგარი მეგობარი. ზოგადად თანამედროვე ქართულ შოუ ბიზნესში
მიმდინარე პროცესებსაც შევაფასებთ, რას გიმზადებთ და ვის დაგახვედრებთ უკეთ გასართობად და ახალი შთაბეჭდილებებისთვის მუსიკოსი ბათუმში. სტეფანე პირდაპირ ეთერში უკვე შემოგვიერთა. მოგესალმები. მოგესალმები. მიხარია რომ ჩემს გადაცემაში მოხვედი ტელეპიროზე. დიდი მადლობა. მიიღეთ ჩემგან ძალიან დიდი პატივისცემა, იმიტომ რომ მგონია რომ თანამედროვე მუსიკალურ პროცესებში ყოველთვის ერთ-ერთ ყველაზე ძალიან გამორჩეულ და ნიჭიერ შემსრულებლად გვევლინები და მე წლებია ვაკვირდები შენს შემოქმედებას, შენს ახალ ძიებებს, მიგნებებს და ამასაც გავიხსენებთ და შევაფასებთ რა თქმა უნდა იმ რეალობასაც რომ ზოგადად აღიარებულია რაღაც ესე ამბობენ რომ სტეფანე არის ყველაზე კარგად გაყიდვადი თანამედროვე მუსიკოსი. ხო, არ ვიცი, ეგ კი არის კომპლიმენტი დიდი, მაგრამ ვის არის რა ქვია, ფაქტიც არის, ნუ ყოველთვის მადლობელი ვარ ძალიან რომ ბილეთები იყიდება ძალიან ბევრი ჩემ კონცერტებზე. როგორ ფიქრობ, შენ თვითონ რას აკეთებ იმისთვის, რომ თქვათ პათეტიკურად რო არ ვიზრდოთ, რომ ხალხს უყვარდეთ თუ რაღაც არა, რომ მოვიდნენ რა, იყიდონ ბილეთი, დაესწრონ, მოუნდეთ რომ გაერთონ, მოისმინონ და ყოველთვის იციან რომ რაღაცა თუნდაც ძველი სიმღერის რაღაც ახალ ნაზრებს შესთავაზებთ. არ ვიცი, შრომა ალბათ, მნიშვნელოვანი არის შრომა, მეტი სხვა რეცეპტი არ არსებობს. თუ რაღაც მონაცემები გაქვს, მე მთელი ცხოვრება ამ სფეროში ვარ და უკვე ვერ წარმომიდგენია რომ სხვა რაღაცას ვაკეთებდი, ამიტომ ალბათ შრომა. იცი ამას რატომ გეუბნები, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვაკვირდებით ზოგადად რა ხდება დღეს შოუ-ბიზნესში. ძალიან იშვიათად კონცერტი, ძალიან იშვიათად რაღაცა სიახლე კონკრეტულ შემსრულებელზე და მით უმეტეს ამ ჩვენ პატარა ბაზარზე ისედაც არ ვიყავით ძალიან გათამამებულები, ხო? აი ხო იყო დრო რომ ძალიან ბევრ კლიპს ახერხებდი და იღებდი. დღეს ბოლოს შენი კლიპი როდის ნახა მაყურებელმა? ჩემი კლიპი ხშირად არა, ჩემი კლიპებს ზუსტადაც აი ბოლო 2 წლის განმავლობაში რამდენიმე კლიპი გადავიღე და პრინციპში უცხოეთშიც ეგრეა, ანუ წელიწადში 2-ზე მეტი მიზანშეწონილიც არ არის, იმიტომ რომ ვერ ითვისებენ თუ არ ხარ ახალი არტისტი. იცი რატო გეკითხები სტეფანე ამას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ვიდეო კლიპები ძალიან დიდ ბიუჯეტებს უკავშირდება, ხო? აქ შენ რაც არ უნდა იშრომო მაგალითად საქართველოში შეძლებ ბიუჯეტისთვის ძალიან რთულია. ეხლა მე გეტყვი, ბევრი შეკითხვა არის ერთად, პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის სფერო, ანუ მე მაგალითად მხოლოდ და მხოლოდ შემოსავალი მაქვს ჩემი საქმიანობით, ანუ მუსიკით და რაც შეეხება ბიუჯეტებს, ნამდვილად ძალიან ბევრი ჯდება კლიპებიც მათ შორის და მათ შორის კონცერტია, რომელიც ახლა ჩვენ ვახსენეთ, ხო 16 აგვისტოს. ძალიან რთულია საქართველოში საერთოდ იპოვოს სპონსორი, მე არ მაქვს სხვათა შორის აი სპონსორების ძებნის ნიჭი, ასე ვთქვათ, მაგრამ აი ისედაც ჩემ მენეჯერები თუ მიმართა ვიღაცაზე ურჩევნიათ უცხოური არტისტი ჩამოიყან რამდენიმე მილიონად, ვიდრე შენ დაგაფინანსო. სინამდვილეში ქართველ არტისტს რატო უჭირს, რომ ქვეყანა არის პატარა, შენ გთხოვენ იგივეს, იმიტომ რომ გუშინ წინ ჯესი ჯეი იყო ჩამოსული და იმის შოუზე რა ნამყოფი შენ ფიზიკურად ცუც ვერ შეთავაზებ. ერთადერთი ის დამეხმარა მე, რომ ამდენი წლის განმავლობაში ვთქვათ, როგორც პროდიუსერი მუშაობდი და დამიგროვდა, ასე ვთქვათ, ზუსტი ადამიანები, ვინც ძალიან კარგად აკეთებს თავის საქმეს და დღეს პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ საუკეთესო გუნდთან მუშაობ, მაგრამ იგივე აი ეს ყველაფერი არის შედარებითი, იგივე ის კონცერტი, რომელიც ახლა 16-ში არის დაგეგმილი, ჯდება მაგალითად 70,000 დავითვალეთ უკვე და კიდეც ცდება და ცდება რეკავენ საფარის 2,000 კიდე უნდა დაამატოთ 4,000 და ეს ძალიან რთულია, როდესაც შენ გამოუცდელი ხარ და რაღაც პირველ ნაბიჯებს დგავ, ძალიან რთულია, ხო 80,000 დახარჯო შენ კონცერტში და მე ელოდებოდე კიდე რაღაც ფინანსურ მოგებას. ჯერჯერობით ჩემ გუნდთან ერთად ყველაფერი ისე დავალაგეთ, რომ ნამდვილად როგორც თქვი უკვე ეს არის ჩემი შემოსავლის წყარო, სპონსორებზე დამოკიდებული არ ვარ და მადლობა ღმერთს, რომ ბილეთები ყოველთვის იყიდება და ისე შეიძლება დაბალანსება ამ ყველაფრის, რომ აი ეს დიდი ხარჯებიდანაც ამოხვიდი, ასე ვთქვათ და ყველაფერი გაისტუმრა. იცი რა, არაერთხელ მიფიქრია და ალბათ გადაცემაშიც მithქვამს, რომ აი ეს ცნობილი მეგაპროექტები, სადაც შენ ჟიურის წევრად გვევლინები ხოლმე და ეხმარები, რომ ახალ სახეებს, ახალ ნიჭიერ ადამიანების გამოვლენაში იღებ უშუალო მონაწილეობას და ძალიან ბევრს გვახსოვს სხვადასხვა არხებზე, შენი აღფრთოვანება, შენი, რა ქვია, ეს ოქროს ღილაკი. კი, არის სხვადასხვა პროექტებში. აი როგორ ფიქრობ, ახლა შენ თქვი, რომ დამწყებებისთვის
შეუძლებელია ამ ხელა ფინანსური რესურსის მოძიება იმისთვის რომ გააკეთონ კონცერტი და შესაძლებელია რომ ხა ამ ხელა კონცერტები და ხშირად ვერც გამართონ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ უმეტესობა მათგანს კიდევ ბევრი აქვს სასწავლელი. ხა რა თქმა უნდა გამარჯვებლებზე არ ვსაუბრობ თქვა, ხო ნაკლებად. აი გიფიქრია რომ რომელიმე ასეთ ახალ აღმოჩენილ ნიჭიერ ადამიანს შეუწყო ხელი იმით რომ მაგალითად გვერდში ამოიყენო და შენს კონცერტებში რომელიმე თუნდაც ერთი სამი მყავს ეგეთი ახლა ჩემი ბექ ვოკალისტებში სამივე სხვადასხვა პროექტიდან არიან აი სოფო სააკაშვილი, მარიამ მახაშვილი და ნიკა ლაზერის სხვადასხვა პროექტების ფინალისტები არიან და მაგალითად მათ ყველანაირად ვცდილობ რომ ჯერთი ეს სამსახურია მათთვის, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვაქვს კონცერტები, იმიტომ რომ მე უფრო ხშირად თქვა კორპორატიულ საღამოებზე გამოვდივარ და ეს რაღაც სტაბილურობა არის მათთვის და გარდა ამისა ყველაფერს უბრალოდ რაშია განსხვავება ჩვენ ქვეყანა არის პატარა და ამ შოუებს გაგრძელება არ აქვს მაგალითად ინგლისში მოდი თქვათ ესე რომ ინგლისი და ამერიკა არის მთავარი ქვეყნები მაინც დედამიწაზე ვინც კარნახობენ იმიტომ რომ თქვათ საფრანგეთში როცა ხარ მუსიკალურ გულისხმობ რა თქმა უნდა და იქ მე ის პროდიუსერები ზიან და იციან მაგალითად ვინ არის ფავორიტი ტიპი თუნდაც გამარჯვებული ზოგი არის უბრალოდ ფინალისტი და ვერ იმარჯვებს მაგრამ ძალიან დიდ პოტენციალს ხედავენ და აი ამ რესურსებს მე უკვე შემდგომი კომპანიები რომლებიც არიან ასე ვთქვათ სატელიტები იმ ტელეარხების და ასე შემდეგ საპროდიუსერო მუსიკალური კომპანიები ისინი განაგრძობენ მე ტურებს ამ ადამიანებთან ერთად ჩვენთან სულ არის მაგალითად სამი ქალაქი სადაც შეგიძლია ჩაატარო უბრალოდ სხვა ქალაქებს კი არ ვაწერ უბრალოდ დიდი ვთქვათ ქალაქი არის ქუთაისი, ბათუმი, თბილისი, სადაც შენ სამი კონცერტი შეგიძლია ჩაატარო. დიდი ქვეყნის შემთხვევაში შენ შეგიძლია 30-40 კონცერტი ჩაატარო, ისე რომ არ დატრიალდე მეორე წრეზე და ну ეს არ არის ქვეყნის ბრალი, ეს არის გეოგრაფიულად უბრალოდ ესეთ ჩიხია მუსიკალური და ბაზრის და ადამიანების. მაგრამ ეხლა იცი რა თქმა უნდა ჩვენ ყველა ვიაზრებთ განსაკუთრებით 20 ივნისის შემდეგ, ხო? მუსიკოსების ხვედრზე ვფიქრობთ, რაღაცა მათ არჩევანს ვაქცევთ ძალიან დიდ ყურადღებას, ხო, ვიღაცებმა გადადგეს თამამად ნაბიჯი და თქვა თქვენს რომ თქვა აღარ უნდათ რუსულ ბაზარზე მოღვაწეო. ეხლა ამაზე რომ ძალიან არ გაგვიტაცო საუბარმა, ჩემთვის უფრო საინტერესო არის შენთან ასეთი კითხვა. ვინაიდან შენ ამბობ და ვიცით რომ საპროდიუსერო საქმიანობასაც ეწევი. აი, რა ჭირდება ქართულ ნიჭიერ ადამიანს იმისთვის რომ მოხვდეს ევროპულ ბაზარზე. ეხლა ამ კითხვის მიღმა დგას ერთი მთავარი მოცემულობა. როდესაც ადამიანი მღერის და ცდილობს რომ ამ პროფესიაში აიწყოს კარიერა, ჩვენ თვალნათლით ვხედავ ერთ სურათს რომ საოპერო მიმართულება ვინც აირჩია, სოფლიოს ყველაზე პრესტიჟულ თეატრებში. ნუ ვინც აირჩია არა, უბრალოდ გენიოსები ყავს და დაემთხოვოთ ეს ქვეყანა, ბოდიში გაწყვეტნებ, ესე აღმოჩნდა თქვა შემოქმედებითი კუთხით ძალიან დიდი დოზა არსებობს ნიჭიერების ამ ქვეყანაში, თქვა დიზაინის კუთხით, ხო, აი როგორც ახლა საოპერო ახსენე, მაგრამ დიზაინერები სოფლიოს კარნახობს, თქვა დემნას შემთხვევაში, ხო, დედამიწას კარნახობს, შემდეგი წელი ყველა დიზაინერმა რა უნდა მოპაროს მოდის სახლები, რომლებსაც მილიარდობით ბიუჯეტი აქვს და ისტორია და შედევრები აქვს შექმნილი, ისინი პარავენ ქართველს ოფიციალურად, ხო? იგივე არის თქვა საოპერო, ნუ ანიტას შემთხვევაში, ნუ რა თქმა უნდა ნინო მაჩე, ანუ მაგრამ რისი თქმა მინდა რომ ეს ადამიანები ყველა მაინც ცხოვრობენ ევროპაში. მიუხედავად იმისა, რომ არიან ქართველები და ჩემს სფეროში, მაგალითად შოუ ბიზნესში ყოველ წუთიერად შენ იქ უნდა იყო. ანუ საქართველოსდან ძალიან რთულია ვინმეს უთხრა რომ მოდი იშრომე და შენ სოფლიო გაგიცნობს. მაშინ როცა ყველა ნიშა დაკავებულია. ხო, მაგრამ იქნებ ქართველი ესტრადის შემსრულებელსაც უნდა ცხოვრება ევროპაში. აი, მე უბრალოდ მინდა შენი გადმოსახედიდან მითხრა, რატომ უადვილდება ქართველი ოპერის შემსრულებელს დაიმკვიდროს თავის საზღვარგარეთ, იცხოვროს თუნდაც იქ და თან დაიმკვიდროს და რატომ ვერ ახერხებენ ამას ასეთი მასშტაბებით და ასეთი სიხშირით ესტრადის მე ვერ ვიტყვი რომ ანიტა რაჭველიშვილს გაუადვილდა ის რაც მან გააკეთა, იმიტომ ჩვენ ვიცით მისი ისტორია, თქვა და რა სირთულეებთან ქონია საქმე, მაგრამ კლასიკურ შემთხვევაში ეს არის რაღაც დოგმები, სპორტი, ციფრები, ხარისხი, რომელიც შემთხვევით 5 მილიარდიდან ანიტამ დადო და ამას ვაღიარებთ ყველა, რომ 5 მილიარდში ნამდვილად მეცო-სოპრანო არის, მე მგონი ერთადერთი, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არის ერთადერთი, რაც შეეხება ჩემს სფეროს, როგორც თქვი უკვე ყველა ნიშა
ნიშა არის დაკავებული, აქ უკვე აღარ არის მათემატიკა და Ed Sheeran-ივით უნდა გამოუშვა რაღაც მეგა ჰიტი, რომელსაც რამდენიმე მილიარდი მოსმენა ექნება. ეს უკვე სულ სხვა მაგიასთან გვაქვს, ასე ვთქვათ, საქმე, მაგრამ ალბათ აპრიორი ესე რეცეპტი არ არსებობს, ვინ რა უნდა გააკეთოს, რომ გახდეს წარმატებული, იმიტომ რომ როგორც ვთქვათ, კარგი ხალხის შემთხვევაში ვიცით წარმატებები, ცუდი ხალხის, ცუდი ადამიანების შემთხვევაში ვიცით ხო, რომ წარმატებების, ამიტომ ესეთი რეცეპტი კონკრეტული არ არსებობს, მაგრამ შრომა და თუ შენ გინდა რომელიმე კონკრეტულ ქვეყანაში დაიმკვიდრო სახელი, ალბათ მე ვფიქრობ იმ ქვეყანაში მაინც უნდა ცხოვრო. ძალიან რთულია ესე პატარა ქვეყნიდან, თუმცა იყო ერთი პატარა მაგალითი, როცა მე და ტრიჯესეთი ჯგუფი გქონდა და პირველად მოხდა საქართველოს ისტორიაში, რომ ჩვენი ჯგუფი თუ გახსოვს გავიდა MTV, ევროპის MTV-ზე და იყო ჩარტებში. მე ეს უკვე ჩვენი გადაწყვეტილები დავიშალე და ჩვენ თვითონ აღარ გავაგრძელეთ, მაგრამ პრინციპში რაღაც პატარა იმედები და ნაპერწკლები, ასე ვთქვათ, წარმატების მაშინ იყო. არ მწყდება არაფერზე გული, არასდროს ეს თვისება მაქვს, რომ რაც ხდება კაია. აი დღეს ახლა ჩვენ მივაწოდეთ მაყურებელს ინფორმაცია, რომ Disney 20th Century Fox-ისგან იყიდა ცნობილი, ესეთი ძალიან ცნობილი ფილმებზე ლიცენზია, რომ გადაიღოს მათი რიმეიქები. ანუ ამ რიმეიქებზე, ანუ ეგრეთ წოდებულ ახლებულ ვერსიებზე, ხო, ძალიან ბევრი რამ ვრცელდება დღეს სანახაობრივ ბიზნესში, რომ აი რაღაც ახლა Disney-მ რამდენი მულტფილმი გააცოცხლა თავისივე, ხო, კლასიკაციები, რომ ახალ ფილმები გადაიღო. ასევე არის მუსიკაში და განსაკუთრებით ჩვენს მუსიკაში, იმიტომ რომ მე მახსოვს პირველად შენი ნიჭიერება, მე მაგალითად აღიარე, როდესაც სახის ჰიტი გააკეთე, ეს დიდხანს მერე იყო ჯანაია, იყო ტრიალებს, მერისუბლის მელოდიებიდან, ხო, ინგლისური ვერსია, ჩემი აღარა ხარ მურჩა და ასე შემდეგ. აი, რას გრძნობს შენ თვითონ ეს ახალი თაობა, როგორ იღებს, ან რა გამოწვევაა შენთვის, რომ ახალი თაობა აყვეს ძველი თაობისთვის ძალიან კარგად ნაცნობ სიმღერას? ალბათ ჯერ ერთი უმთავრესი მიზანი არ უნდა იყოს ის, რომ გადაახტე იმ სიმღერას და გააკეთო უკეთესი. უბრალოდ შენ უნდა გააკეთო შენი, რასაც შენ გრძნობ. და რა თქმა უნდა, ახალი თაობა რო აყვეს, ამ ყველაფერს უნდა კონდეს თანამედროვეობის რაღაცა ელფერი, რომელიც შეიძლება შენგან დამოუკიდებლად ხდებოდეს. უბრალოდ შენ იმ ახალგაზრდასთან ერთად გრძნობდე ტემპს, რიტმს, პულსი გეჭირო ზუსტად იქ, სადაც საჭირო არის. ეს რა ჭირდება ეხლა მაგალითად აგვისტოში ქართულ მაყურებელს 16 აგვისტოს უნდა მოვიდეს შენთან და ახალი შტაბ-ეჭდილებებით მე ძალიან რთული ხასიათები მაქვს ჩემი თავისგან უფრო მეც მოვითხოვ ხოლმე და ამიტომ ამ 2 წლის განმავლობაში ეს დავბრუნდი ასე ვთქვათ ბევრი კონცერტები ჩავატარე იმ სასწაულ მუსიკოსებთან ერთად ვისთანაც მე მუშაობ, იმიტომ რომ ნამდვილად სათითაოდ ისინი არიან გენიოსები, აი ერთადერთები და რა ვიცი მსოფლიო დონის მუსიკოსებთან ერთად მუშაობ. მე ჩემი თავი ბეზრდება ყველაზე მალე, ასე ვთქვათ. და ამიტომ ეხა ეს პროგრამა რო დავალაგეთ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ჩემი რეპერტუარიდან ცნობილი სიმღერები შესრულდება, ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ არ ყოფილიყო ეს მოსაწყენი და ნაცნობი ისევ ის, რაც მე უკვე მომისმენი. ამიტომ ჩვენ დავჯექით, ეს პროგრამა მთლიანად გადავატრიალეთ, მუსიკალურად განვაახლეთ, ასე ვთქვათ, და მე იმედი მაქვს, რომ აი იმ მომენტში მოსული ადამიანები კარგად გაერთობიან, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ არ ყოფილიყო როგორც თქვი უკვე მოსაბეზრებელი, იყოს თანამედროვე, ახალი დავამატეთ ახლა დიჯეები, ფედებით, ახალი ელექტროზუკები. პირველად იქნება სხვათა შორის, როდესაც მე მეყოლება ვიზუალების ოსტატი, ეს მასტერს კი იქნება, ვინც ვიზუალ ლაივში დამიქსავს ამ ყველაფერს და ძალიან დიდი ეკრანები ჩამოგვაქვს, ძალიან ბევრი აპარატურა იქნება და 200 კილოვატი იქნება ხმა და აი ეს გუნდი, რომელიც გაახმოვანებს ამ ყველაფერს, ისინიც არიან ძალიან მაგრები და ასევე განმეორებელი ადამიანები, მოკლედ ძალიან გამიმართლა, ხარ მიდარ ყველა ვაქო, მაგრამ ვშრომობთ, ძალიან ბევრ შრომით. შრომა არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი. იცი რა, დღეს არის 9 აგვისტო. ხო. ჩვენ ხურავთ ჩვენი გადაცემის პირველ სატელევიზიო სესიას. უიმე, შემომიერთდი, გიორგი მოდიშენც. ყველა ერთად. სასიამოვნო აგვისტოს დასვენება შვებულებას გისურვებთ. ასევე. ეს ჩვენი ბოლო ეთერია პირველი სეზონის მიწურულს და ვისურვებთ, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი სააზროვნო შეთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. კიდევ უფრო აქტიურად გიგულშემატკივროთ ქართულ
ქართულ ხელოვნებას და კულტურაში მოღვაწე ადამიანებს. და იმედი გვაქვს, რომ ეს სასიამოვნოდ და დასვენება ჩვენთვის იქნება კარგი გადატვირთვა და ახალი იდეების გენერირება. ამით ჩვენი გადაცემა აგვისტოში სრულდება. ჩვენ 9 სექტემბრიდან ისევ შემოგიერთდებით. იმედი გვაქვს, რომ 12-ის 15-დან პირველამდე თქვენთვის დაკავებული იქნება ეს დრო TV პირველზე გასატარებლად. მადლობა სტეფანე, მადლობა. პირიქით, მადლობა.